ელექტრონული ფოსტის უსაფრთხოება. ელექტრონული ფოსტის უსაფრთხოებისთვის მნიშვნელოვანია ელექტრონული ფოსტის აპლიკაციების სწორი გამოყენება. აპლიკაციები უნდა იყოს სანდო კომპანიების მიერ შექმნილი და ოფიციალური წყაროებიდან გადმოწერილი. გაურკვეველი წყაროებიდან გადმოწერილ აპლიკაციებში შეიძლება განთავსებული იყოს სხვადასხვა ტიპის მავნე პროგრამა. განაახლეთ იმ ელექტრონული ფოსტის აპლიკაცია, რომელსაც სისტემატიურად მოიხმართ, რადგან ხშირად კრიმინალები იყენებენ სხვადასხვა ტიპის სისუსტეებს განუახლებელ აპლიკაციებზე. სპამ წერილები ჩვეულებრივ ეგზავნება ძალიან ბევრ მომხმარებელს რეკლამირების, ეგრეთ წოდებული ფიშინგის ან მავნე ფაილების გავრცელების მიზნით. იმისათვის, რომ თქვენი ელექტრონული ფოსტის მისამართი არ აღმოჩნდეს არასასურველ პირთა ხელში, არ დაარეგისტრიროთ ან გამოიყენოთ ორგანიზაციის ელექტრონული ფოსტის მისამართი სოციალურ ქსელებში, ვებგვერდებზე არსებულ კომენტარებში, რეგისტრაციის ფორმებში და სხვაგან. ინტერნეტ ფიშინგი წარმოადგენს შემთხვევას, როდესაც კრიმინალი ინტერნეტის მეშვეობით ცდილობს თქვენი მონაცემების მოპარვას, როგორიცაა რომელიმე პორტალის ან ელექტრონული ფოსტის მომხმარებლის სახელი ან პაროლი. ხმოვანი ფიშინგი ხორციელდება ტელეფონით, როდესაც გირეკავენ კომპანიის სახელით, რომლის კლიენტიც თქვენ ბრძანდებით და მოტყუებით ცდილობენ თქვენი ინფორმაციის მოპოვებას. ანალოგიურია SMS ფიშინგიც, სადაც ზარის ნაცვლად ფიშინგი ხორციელდება მოკლე ტექსტური შეტყობინების გამოყენებით. დააკვირდით ბმულებს, ნამდვილად ეკუთვნით თუ არა გამომგზავნო ორგანიზაციებს. ასევე გადაამოწმეთ აღნიშნული ვებგვერდი არის თუ არა სერტიფიცირებული. ხშირად ჰაკერებისთვის ინგლისური ან ქართული ენები არ არის მშობლიური, ამიტომ წერილში ბევრი გრამატიკული შეცდომაა. როდესაც ამგვარ გარემოებას შეამჩნევთ, მეტად გაფრთხილდით. როგორც წესი, საგანგებო სიტუაციაში ელექტრონული ფოსტა არ ითვლება გამოსაყენებელ სერვისად, რადგან ასეთ დროს უპირატესობა ენიჭება ტელეფონით დაკავშირებას. ამდენად, თუ თვლით, რომ ამგვარი ელექტრონული შეტყობინება ლეგიტიმურია, გადაამოწმეთ ტელეფონით.